Михаил Саакашвили დღეს თავდაცვის მინისტრ დიმიტრი შაშკინთან ერთად კასპში 2008 წლის რუსული აგრესიის დროს დაღუპული ქართველი ჯარისკაცის გელა თიგიშვილის დაკრძალვის ცერემონიალს დაესწრო. საქართველოს შეერაღებული ძალების საპატიო ყარაულმა 2008 წელს რუსული აგრესიის დროს დაღუპული სამხედრო ხსოვნას საგანგებო ზალპით მიაგო პატივი. უფროსი სერჟანტი გელა თიგიშვილი ამ დრომდე უგზო უკვე დაკარგულად ითვლებოდა და მისი იდენტიფიცირება დნმ-ის ანალიზის საფუძველზე მოხდა. გელა თიგიშვილი საქართველოს შეერაღებულ ძალებში 2006 წლიდან მსახურობდა, დაჯილდოებულია მედლით სამშობლოს ის თავდადებული და ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით. დნმ-ის ანალიზით ამოცნობილი კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცი სერჟანტი ზურაბ ტურაშვილი რამდენიმე დღის წინ დაკრძალეს. არის გარკვეულებაში ვიხავი და ახლა ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მთავრობას, რომ Танцы на шиле.